საყდისი ყაჩაღიანის უძველეს საბადოზე განვითარებულ მოვლენებს ახლა უკვე იუნესკო დააკვირდება. ამ შინაარსის წერილი საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრებმა მიიღეს. მომავალი კვირიდან ისინი კარვებს აიღებენ და ბრძოლას სამართლებრივი გზით განაგრძობენ. საინტერესო ერთი დეტალი, ამ სადაო თემაზე დღემდე საკუთარი პოზიცია არ გამოუხატავს კულტურის ახალ მინისტრს. საყდრის ყაჩაღიანის საბადოს ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს მონიტორინგს იუნესკო გაუწევს. შესაბამისი შეტყობინება საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრებმა ცოტა ხნის წინ მიიღეს. წერილის ავტორი იუნესკოს მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის ცენტრის დირექტორი კიშონ რეოა. ჩვენ სათანადო ყურადღება მივაქციეთ თქვენს მიერ წარმოდგენილ ინფორმაციას ობიექტის კულტურული მემკვიდრეობის შესახებ და თქვენი წერილი გავუგზავნეთ საქართველოს ხელისუფლების შესაბამის უწყებებს ინფორმირებისა და სამოქმედო ზომების მიღებისთვის. სათანადო მოქმედებების უვალდებულებას ქვეყნის ხელისუფლებას აკისრებს 1972 წელს იუნესკოს მსოფლიო კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობის დაცვის კონვენცია. სარგებლობამ შესაძლებლობით და გმადლობთ ინტერესისთვის დაიცვათ მსოფლიო მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობა. საყდრისის გადარჩენის საზოგადოებრივი კომიტეტის წევრებმა იუნესკოს ყველა ის დოკუმენტაცია გადაუგზავნეს, რომელიც საყდრისის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსზე მეტყველებს. მათ შორის იყო 2007 წლის ქართულ-გერმანული ექსპედიციის კვლევებიც. სწორედ ამის საპასუხოდ გამოგზავნა კიშონ რეომ წერილი. იუნესკო პირდაპირ აღნიშნავს, რომ საყდრისი არის მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობა, ის მოუწოდებს საქართველოს მთავრობას სათანადო ყურადღება მიაქციოს აღნიშნულ პრობლემას და მგონი დროა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ბოდიში მოუხადოს ქართველ ხალხს და დაუყოვნებლივ აღუდგინოს ძეგლს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი. პარალელურად კი საყდრისის გადარჩენის კომიტეტის წევრები კვირის ბოლომდე დაბაკაზრეთში კარვების აღებასა და ბრძოლის სამართლებრივი გზით გაგრძელებას აპირებენ. ამ ეტაპზე ოქროს საბადოს სტატუსს სააპელაციო სასამართლო განიხილავს. უახლოეს პერიოდში კი კომიტეტის წევრები ახლა დანიშნულ კულტურის მინისტრსაც უნდა შეხვდნენ. კარვების აქციის მიზანი იყო სწორედ ისო შექმნილიყო მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და ჩვენ მივაღწიეთ ამას. ჩვენ ვქტოვებთ საგუშაგო კოშკს, ვისაც სურს ყველა შეუძლია ჩავიდეს საყდრიში, გამე გაათიოს, სურათები გადაიღოს, გაესვაბროს მოსახლეობა. ჩვენ ხშირად ჩავალთ ხოლმე საყდრიში, მონიტორინგს გაუწევთ. რა დამოკიდებულება აქვს თავად მიხელ გიორგაძე საყდრის ყაჩაღიანის ოქროს საბადოს სტატუსთან დაკავშირებით ჯერჯერობით უცნობია. კულტურის მინისტრი საყდრიზე საუბარს ამ ეტაპზე თავს არიდებს, თუმცა ცნობილია, რომ მისი ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი საქალაქო სასამართლოს იმ გადაწყვეტილების გასაჩივრება იყო, რომლის შედეგადაც საყდრის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აღუდგა. ის გადაწყვეტილება, რომელიც გააბათილა სასამართლომ, წმინდა სამართლებრივად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის სწორად იყო დასაბუთებული სამინისტროს მიერ და აი ამ გაგებით მოხდა გასაჩივრება ამ გადაწყვეტილების. საზოგადოების წარმომადგენლები საყდრის ყაჩაღიანის უძველესი საბადოს გადასარჩენად შარშან ივლისში გაერთიანდნენ. მოგვიანებით კი კომიტეტი შექმნეს. ამ ხნის განმავლობაში კი კულტურის სამინისტროს ორი სასამართლო პროცესი მოუგეს და რამდენიმე პეტიცია შეადგინეს. აპრილის თვიდან კი ოქროს საბადოს მიმდებარე ტერიტორიაზე კარვები გაშალეს. იყო რამდენიმე ხმაურიანი შეტაკება ოქროს მოპოვებელ კომპანია RMG Goldtanas, თუმცა ამის მიუხედავად საგუშაგო კოშკი მაინც ააშენეს. რაც შეცვლის პროცესში იუნესკოს ჩართვა, ამას მომავალი გვიჩვენებს.